მოთხოვნის შემცირების მიუხედავად საცხოვრებელ ბინებზე ფასმა უმნიშვნელო დიგლო, დეველოპერები უძრავი ქონების გაიაფებას არც მომავალ წელს გეგმავენ და შედეგად ეროვნული ბანკის პროგნოზით 2021 წელს ბაზარზე ფასები დიდი ალბათობით უცვლელი დარჩება. ნუცა შუბაშვილი არ კონდა თუ რატომ არის ასეთი აცდენა ბაზრის რეალობასა და უძრავი ქონების სექტორის განწყობას შორის და პრინციპში ჩვენ ამ გადაცემაში არაერთხელ ვეცადეთ ამის გარკვევას და დღესაც მორიგი მცდელობა გვაქვს. ნუცა საინტერესოა რა როლი აქვს საცხოვრებელ ბინებზე ფასის კანონზომიერი დაღმასვლის შეკავებაში იპოთეკური საცხების სუბსიდირების პროგრამას. მიმდინარე წლის იანვარ-ოქტომბერში თბილისში შემცირებულია როგორც ახალი, ასევე ძველი საცხოვრებელი ბინების რეალიზაცია. კერძოდ ახალი ბინების შემთხვევაში გაყიდვები ჯამურად 20%-ითაა შემცირებული, ხოლო მეორედ ბაზარზე ტრანზაქციები 26%-ით შემცირდა. ამ ფონზე კი ახალ ბინებზე ფასები ჯამურად მხოლოდ 5%-ით 1 კვადრატულ მეტრზე $674-ამდეა შემცირებული, რაც შეეხება ძველ აშენებულ ბინებს. საშუალო გასაყიდი ფასი უმნიშვნელოდ 1 კვადრატულ მეტრზე მხოლოდ $2 ჩემცირდა და $627-ის ნიშნულზია. ბინებზე მოთხოვნა მკვეთრადაა შემცირებული ტურისტულ ადგილებშიც, მაგალითად ბათუმში. მიუხედავად ამისა, ბათუმშიც ახალ ბინებზე ფასები 6%-ით არის შემცირებული, ძველზე კი მცირედი ზრდაც კი დაფიქსირდა, რაც შეეხება ბათუმს. მოსალოდნელია, რომ უძრავ ქონებაზე ფასები მომავალ წელსაც არ შემცირდება, კერძოდ ეროვნული ბანკი ელის, რომ სავარაუდოდ ფასები 2020 წლის დონეზე იქნება 2021 წელსაც. რატომ არ იაფდება საცხოვრებელი ბინები მოთხოვნის შემცირების ფონზე და აქვს თუ არამაში წვრილი იპოთეკური სესხების სუბსიდირებას? დეველოპერები ამბობენ, რომ მთავრობის მხრიდან დარგის საბიუჯეტო დახმარებამ ფასების სტაბილურობაზე გარკვეული გავლენა იქონია, თუმცა არა გადამწყვეტი. კომპანიებში ირწმუნებიან, რომ მთავარი მიზეზი ახალი რეგულაციებია, რომლებიც ბინების თვითღირებულებას ზრდის, შესაბამისად უძრავი ქონების გაიაფება არც მომავალ წელსაა მოსალოდნელი. ის რეგულაციები, რომელიც ჩვენ სფეროში განხორციელდა, სწორედ წელს იწყებოდა, იმიტომ რომ ბევრი მშენებლობა ჯერ კიდევ ბაზარზე ძველი რეგულაციებით მიდიოდა და ახალი რეგულაციებმა გარკვეული თვითღირებულების გაზდა გამოიწვია. შესაბამისად, მიმდინარე წელს ფასის გაზდა იყო მოსალოდნელი. არ მოხდა ეს ფასის გაზდა და ზოგიერთ შემთხვევაში კლებაც მოხდა. ის რომ მოთხოვნა შემცირებულია და მოთხოვნა ან მომავალ წელს კიდევ უფრო შემცირდება, არნიშნავს რომ ავტომატურად ფასები გაიაფდება. ანუ ბევრს ურჩევნია რომ რაღაცა გრძელვადიან პერიოდში თუნდაც შეინარჩუნოს ეს უძრავი ქონება, ვიდრე გაყიდოს, იმიტომ რომ ხარჯები იზრდება, არ ცირდება. შესაბამისად არავის ინტერესში არ არის რომ უძრავ ქონების ფასი შეამციროს. ჩვენ მუშაობთ პრემიუმ ტიპის ბინებზე და ძალიან შემცირებული არის. თითქმის 90% შემცირებულია პრემიუმ ტიპის ბინებზე მოთხოვნა. უფრო მუშაობს განლოდებითი და განლოდებითი კომპანიები და დაბალი ფასიანი გარეუბნებში უფრო შედარებით დაბალ ფასიანი უძრავი ქონებები. რა თქმა უნდა, ფასის დაბალი ფასის მოთხოვნა არის ასე ფასის დაკლებებზე, მაგრამ ვინაიდან უკვე დეველოპერულ კომპანიებს ვალდებულებები აქვთ სამშენებლო მასალებიც არ არის გაიაფებული და პირიქით გაძლიერებული, ამ შემთხვევაში დეველოპერულ კომპანიები ახლა ესეთ საგზობლად ფასის დაკლებას ვერ ახერხებენ. ჩვენი კომპანიამ ალტერნატიული სტრატეგია მოიფიქრა, მდგომარეობს უძრავი ქონების გაცვლაში და უძრავი ქონების ავტომობილების გაცვლაში. აღსანიშნავია, რომ პანდემიის ფონზე მოსახლეობაში შემცირებული მსყიდველუნარიონობის გამო ბოლოთოების განმავლობაში მოთხოვნა გაზრდილია დაბალ ბიუჯეტიან ბინებზე. შესაბამისად გამოდის, რომ ჯამურად ბინების მცირედი გაიაფება დიდწილად სავარაუდოდ სწორედ ბაზრის სტრუქტურის ცვლილებას და არა რეალურად საბაზრო პრინციპების მიხედვით ფასების კლებას უკავშირდება. ანალიტიკოსების ნაწილი ამბობს, რომ ბინების გაიაფებას ხელს მათ შორის სწორედ იპოთეკური სესხების სუბსიდირება უშლის, რომლის ფარგლებშიც მომხმარებელ სესხის პროცენტი სუბსიდირდება, შესაბამისად ჯამურად გადასახადი ნაკლები გამოდის, თუმცა არა ბინების გაიაფების, არამედ ბიუჯეტიდან გაცემული სუბსიდიის სანაცვლოდ. შესაბამისად სპეციალისტები ელიან, რომ მომავალ წელს, როდესაც ბაზარზე მსგავსი ხელოვნური ჩარევა აღარ იქნება, კომპანიებს მაინც მოუწევთ ფასების დაკორექტირება. შოუს ფასის კუთხით ჯერ ეს კორექცია მომხდარი არ არის. ეს ნაწილობრივ უკავშირდება იმას, რომ დეველოპერული და სამშენებლო კომპანიები ცდილობენ გამოიყენონ სუბსიდირების მექანიზმი, რომელსაც სახელმწიფო მას თავაზობს და არაფასის კლებით, არამედ გაიაფებული სესხის გამოყენებით შეძლონ საკუთარი, ასე ვთქვათ, არსებული სტატუს-კვოსთან მიახლოებული სიტუაციის შენარჩუნება. თუმცა ეს ჩემი განმოსახედით უბრალოდ დროში ავადებს იმ კორექციას, რაც ბაზარზე უნდა განხორციელდეს იმ ელემენტარული მიზეზის გამო, რომ ეკონომიკა ისე სწრაფად აღარ ვითარდება.
ბაზრის ფუნქციონირებას ხელი შეუშალა მსგავსმა პროგრამამ და გარკვეული რისკები, რომელიც ბუნებრივად არ უნდა აეღოთ ადამიანებს და არ შეეძინათ 20 წლიანი იპოთეკური სესხით დღეს უძრავი ქონება, იმიტომ რომ არ არის დღეს ამისთვის ყველაზე ხელსაყრელი გარემო. იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამა წლის ბოლომდე სრულდება და როგორც ცნობილია, მომავალი 5 წლის განმავლობაში სესხებლებს, რომლებიც მოხვდნენ ამ პროგრამაში, 4% დაუსუბსიდირდებათ, თუმცა კომპანიებში, დეველოპერულ კომპანიებში ამბობენ, რომ მათ სურს, რომ მომავალ წელსაც გაგრძელდეს უკვე ახალ იპოთეკურ სესხებზე მსგავსი პროგრამა. ჯერჯერობით უცნობია და მთავრობაში არ აკონკრეტებენ, გაგრძელდება თუ არა მომავალ წელსაც იპოთეკური სესხების სუბსიდირება.